been so many places in my life and time. I've sung a lot of songs and I've made some bad rhymes. I've acted on my life in stages with 10,000 people watching. And I'm singing this song to you. You taught me precious secrets of the true love, withhold and nothing. You came out of front when I was hiding. Yeah, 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 yeah. But now I'm so much better. And if my words don't come together, listen to the melody, 'cause my love is in the hiding. So time, I love you for my life. You're a friend so mine. When my life is over, remember what we wanna be. We went alone out, and I'm singing a song to you. Ora vlebi sinashe da chveni jiuri sinashe. Modilevan. Uf, amovisunket. Chventan. Da unda vtkhovot akhla Nikas rom sheapasos tu sheizleba. Albat logikuri iqo iseti intro daukra Levanma rom chemgan daiqet sheapaseba. Da zalen nicheri adamianian u khara. Kho faktia. Itsi ra ari მე ნუ მომწონს ნამდვილად ლევანი. უბრალოდ იცი რას ვერ ხვდები, უბრალოდ აი ეს მუსიკა რაღაც ჩემთვის არის სადღაც ლევანი თავისი მართლა განსაკუთრებული ნიჭით გვერდზე, მაგრამ სხვაგან. აი ამის ყოველთვის გამცენებას საჭირდება ვერ ხვდები ზუსტად, მაგრამ ვიცი რომ პროცესი რომელსაც ხე შენ გაივლი აქ, შენ ეს უნდა გამოიყენო ისევ და ისევ იმისთვის რომ შენი თავი იპოვო არა მუსიკაში, არამედ შენში იპოვო ის მუსიკა, რომლითაც მართლა საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ყველა პირობა არის ამისთვის. შენ შეგიძლია დაკვრა, შეგიძლია სიმღერა. და რაც ბოლოს მინე გითხრა, რომ მე მინდა რომ გადასცე შენს ძვირფას ბებიას, რომ ძალიან იჭერი შვილიშვილი ყავს და ამაყობდეს უნდა ამით. ესე იგი ბებო ტირის ახლა დარწმუნებული ვარ ხო? მოვიკითხოთ ყველანი ერთად ბებოს ხვა. შეიძლება. ლევან, ნამდვილად უდაოდ, კარგი მონაცემების არტისტი ხარ, ხმა, ტემბრი, ყველაფერი გიწყობს ხელს. ერთადერთი იცი რა მინდა, აი ამ სიმღერას მაგალითად განსაკუთრებით მიყვარს ეს სიმღერა. ეხა იმის მოლოდინი არ მქონდა, რომ ეხა პირიქით ჩვენ ვითხოვთ, რომ ნაკლები კოპირება და არ გაგვახსენოს სხვა შემსრულებლები, მაგრამ იმდენად რაღაცნაირად ველოდებოდი უფრო ინტიმურს, ნამღერს ხასიათით, უფრო თბილს. ცოტა სევდიანსაც მე მომეჩვენა ლევან, არა უდაოდ ტექნიკურად კარგი შესრულებულიყო, მაგრამ ემოციურად ჩემთვის უფრო აგრესიული იყო, ვიდრე მე მქონდა ამის მოლოდინი. ამიტომ ის რომ კონკურსია, მოდი დავამსხვროთ ის სტერეოტიპები, რომ აუცილებლად ძალიან მაღალი ნოტები უნდა ავიღოთ, ხმა მაღალი 10 ფორტეზე უნდა იყოს. ნუ გვექნება ამაზე ორიენტაცია, მეტი ვიფიქროთ სიმღერაზე და მეტი ვიფიქროთ მუსიცირებაზე, იმას, რაზეც ვღერით,
მეტად ვიფიქროთ და უფრო საინტერესო გავხადოთ. ლევან, ამის ყველა მონაცემი გაქვს და მიიღერჩევათ. დიდი მადლობა. ბატონო, ვიდრე ლევანი გადაეწყო ბარჩევების მიხედვით, ჩვენ უნდა განვეწყოთ ქულებისთვის სასურველ. მე მაინტერესებს მაინც გიორგის რას ფიქრობს, ჩემთვისაც საინტერესოა. არ ვიცი, შეიძლება რომ თქვა? ხო. იცი რა არის, შენ რო ინტრო მოგეწონა და რო თქვი რო არა, ნუ არა, ინტრო ხო თქვი რო აღნიშნეს ინტრო, მეც მომეწონა და მე რა ველოდებოდი ამ ინტროს მე ისეთივე გაგზელებას რა, ანუ რაღაცა ხო იცი რა მომეწონა, რომ ბგერასაც გრძნობს. ხო, აი ხო ხდება მარცხი. მაგრამ როგორც კი დაიწყე სიმღერა ლევან, შენც რა იგივე პრობლემას ვეჯახებით რა, რომ შენც ისევე მღერი როგორც მილიონობით ადამიანი. ეს შენს არ გჭირდება, ჩვენს არ გჭირდება და არავის არ გჭირდება. რაც არ უნდა მაგრა იმღერო, რაც არ უნდა ინტონაციურად ფრაზირება, არ ვიცი, ტემბრალურად იქნება თუ დიაპაზონი იქნება დიდი თუ არ, რაც არ უნდა სულ თავდაყირა და დადგე, არავის არ გჭირდება ესეთი შესრულება, იმიტომ რომ ვერ აი მთელი 1 2 3 4 1 თვე 5 ტური 35 კონკურსი ესე რომ იმღერო და რა ამერე. თავი ხო ის არის, რომ შენ უნდა განვითარება იპოვო შენ თავში, რომ ვინ ხარ შენ ლევანი, რომ აი გამოდიხარ და ეს არის ლევანი და არ არის ვიღაცა სხვა ადამიანი. ეს არის პრობლემა რა ხალხო და გავიგე. არ ვიცი თუ ეს მისაღებია შენთვის, დაფიქრდი ამაზე, თუ არ არის მისაღები. გაცნობი როგორ არის, ეხლა პირველი ტური იყო, მეორე ტური იყო და ეს არის მესამე ტური. ძირითადად ათეულში იმისთვის ლევანი აქ რომ გაიაროს უდიდესი და ძალიან საინტერესო გზა, ბუნებრივია თქვენც აბარაისთვის ვართ, რომ და მე ტექნიკური რაღაც მომენტები არის ბოდიში რა, ეს ჩევი სახეთ მინდა რომ გითხრა, რომ თუ ცდილობ რომ ბენდთან კონდეს კომუნიკაცია და თავით აჩვენო მესმის, მაგრამ ეცადე რომ მე ეს ნოტები მაგ მომენტში არ დაგიკარგოს ხოლმე, კარგი? მამუკას მინდა ხო კრანი მოატრიალოს, იმიტომ რომ ბები ახლა კახეთში ღელავს და პირადად თქვენ მინდა მოგმართოთ. ნუ ნერვიულობთ, ამათი შეფასება არ არის ლევანის წინააღმდეგ. მათ უნდათ რომ ლევანი ერთი კონკურსიდან მეორე კონკურსამდე სულ უფრო და უფრო იზრდებოდეს და მე თქვენ 100%-ით გეთანხმები. ძალიან ჯიგრიანად შეასრულა ეს. დააგვიწერეთ კიდე. გადმოვიბარეთ ახლა ჩვენ ისე მამუკას კამერას და ხო ჯიურის უკვე დაგვიწეროს ქულები ლევანისთვის. გიორგი მდა ბატონო, გიორგი ქულა დაწერილია. გიორგი 7 ქულა მიანიჭა ლევანის ნამღერს. ნატომ 8 ქულა დაუწერა ლევანს. ნიკამ 8. ირაკლიმ კი 9 ქულით შეაფასა ლევანის გამოსვლა. ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ ქულათა ჯამი და შემდეგ გავაცილოთ ლევანიც. 32 ქულა ლევანს ამ ტურისთვის. ძალიან დიდი მადლობა.